დაძაბულობა ამ წუთებში ბათუმის პორტში რუსული საკრუიზო ლაინერის ასტორია გრანდეს მგზავრები გემიდან სამართალდამცველების გაძლიერებული დაცვის ფონზე გაიყვანეს. გეგმის თანახმად რუსი მგზავრები ბათუმში სასეირნოდ გავიდნენ. მათ წასაყვანად ერთი ავტობუსი და ორი მიკროავტობუსი მიიყვანეს ადგილზე დიდი რაოდენობით პოლიციელია მობილიზებული. მათ ლაინერის მგზავრებს კორდონი გაუკეთეს. საპროტესტო აქციის მონაწილეებსა და ჟურნალისტებს კი გამოსასვლელთან მიახლოების საშუალება არ მისცეს. პროტესტის მონაწილეებმა ლაინერის მგზავრების მიმართულებით კვერცხები ისროლეს, დაკავებულია 10-მდე მოქალაქე. ფორმულას ორი გადამღები ჯგუფი მუშაობს ადგილზე. პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება თამარ თედიაშვილის მოგვიყვება, რა ხდება ახლა ადგილზე. დიახ, პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ ადგილზე ვითარება. ნამდვილად დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ აქ რაოდენობის პოლიციელსაც ხედავთ, ასეთი ბათუმში არ გვახსოვს. ასეულობით პოლიციელს აქვს უზარმაზარი კორდონი გაკეთებული. ეს დაიწყო დაახლოებით 300 მეტრის სიგრძეზე იყო ეს კორდონი და შემდგომ უკვე როცა ასტორია გრანდე ჩამოდგა და მისი მგზავრები ჩამოვიდნენ, ისინი ჩასვეს მიკროავტობუსებსა და ავტობუსებში და უზარმაზარი კორდონით გამოაცილეს, შეიძლება ითქვას, ამ ტერიტორიაზე. გამოსვლის დროს პროტესტის აქციის საპროტესტო აქციის მონაწილეები მათ მიღმა დარჩნენ და ნაწილმა მოქალაქეებმა მოახერხეს მხოლოდ პროტესტის გამოხატვა. პოლიციელებმა არ მისცეს შესაძლებლობა მოქალაქეებს შესაბამისად დახვედროდნენ რუსეთიდან ჩამოსულ დაუპატიჟებელ სტუმრებს. აქ ადამიან მოქალაქეების ნაწილმა შეძლებს და კვერცხები და წყლით სავსე ბოთლები ესროლეს რუსეთის მოქალაქეებით სავსე ავტობუსებსა და სამარშრუტო მიკროავტობუსებს. ჩვენ ინფორმაციით 10-მდე მოქალაქეა დაკავებული. აქ იყო ფიზიკური დაპირისპირება, ციტყვიერი დაპირისპირებაც. აქცია დღეს დილიდან დაიწყო და ამ დროის განმავლობაში ფაქტობრივად არ ყოფილა ერთი წუთიც სიმშვიდე. შეიძლება ითქვას, რომ მუდმივად მიმდინარეობდა ციტყვიერი თუ ფიზიკური შეხლა-შემოხლა პოლიციელებსა და აქციის მონაწილეებს შორის. როგორც უკვე გითხარით, ამ პროცესში 10 სამოქალაქო აქტივისტი დააკავეს. ირაკლი კუპრაძეა ახლა ჩემთან ერთად აქციის ერთ-ერთი მონაწილე და ირაკლისთან გადავალ შეკითხვით. ირაკლი, საკმაოდ რთული პროცესი მიდის დილიდან. ჩვენ ვნახეთ დაკავებები, ვნახეთ რაოდენობის პოლიციელია მობილიზებული. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის უპრეცედენტო რაოდენობა. რატომ ხდება ეს და რატომ გაცილეს ასე რუსეთის მოქალაქეები აქედან? ქართული ოცნება ემსახურება რუსეთს, რუსეთის ინტერესებს და სამწუხაროდ პოლიციელები არიან ამ ყოფის აღმსრულებლები. მე უთან აგრძნობ აქ მყოფ სამართალდამცველებს, რომლებსაც უწევთ მათთვის არასასიამოვნო საქმის შესრულება და ეს მათ აწერიათ სახეზე, რომ რუსების გამო, თანუ ვის არა ეთნიკურობა საერთოდ ხაზს არ უსვამ, უსვამ ხაზს რუს პროპაგანდისტებს, პუტინისტებს, ნაძირლებს, რომლებსაც დარღვეული აქვთ საოკუპაციო კანონი, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. აფხაზეთს არ თვლიან საქართველოს ტერიტორიად. შესაბამისად, ამ ადამიანების დაცვა უწევთ და ამ ხაზზე დაკავება სამოქალაქო აქტივისტების და იმ ადამიანებს, რომლებიც ეროვნულ ღირსებას და ინტერესებს იცავენ. შესაბამისად, პასუხი ნათელია, რომ მუდმივად უნდა გაგრძელდეს მძიმე ზეწოლა ხელისუფლებაზე, რომ ხელისუფლება, რომელიც ემსახურება პუტინის ინტერესებს, შეიცვალოს ეროვნული ხელისუფლება. სანამ ხელისუფლების ცვლების მომენტი არ დადგება, ჩვენ მუდმივად გვექნება მსგავსი რყევები, პრობლემები, ხან იქნება ეს თვითმფრინავი, ხან იქნება გრუზი, ხან იქნება აფხაზეთის რკინიგზა. ეს არის ნგრევა საქართველოს ეროვნული ინტერესების, რომელსაც უნდა დაესვას წერტილი არჩევნების გზით. სამწუხაროდ ჩვენ ვიხილეთ, რომ მიუხედავად მოქალაქეების პროტესტისა, აქ პოლიციელებმა, სამართალდამცველებმა მაინც მოახერხეს ის, რომ გაუკეთეს კორდონი ამ ადამიანებს და ქალაქში სასეირნოდ გავიდნენ. იმის პარალელურად, რომ აქ ბათუმელები აქტივისტები, პოლიტიკოსები დააკავეს, წიხლებით ჩატანეს მანქანებში, შეიძლება ითქვას, აგრესიულად გვეპყრობოდნენ ჟურნალისტებსაც, გზაზე მოძრაობის შესაძლებლობაც არ მოგვცეს. ამის პარალელურად რუსეთის მოქალაქეები, შეიძლება ითქვას, რომ ქალაქში სასეირნოდ ზარზე იმით გააცილეს. ამასთან დაკავშირებით, რა უნდა მოიმოქმედონ მოქალაქეებმა, როცა ხელისუფლებას არ აქვს ადეკვატური რეაქცია? ეს არის ჰიბრიდული ომი. ჰიბრიდული ომი, რომელთაც ცდილობენ, რომ შეაჩვიონ ადამიანები პრორუსულ განწყობებს, რუსების ძალაუფლებას და რუსების მომსახურებას. საქართველო და ქართველები გახადეს რუსების მომსახურეები. ამას ჭირდება მუდმივი წინააღმდეგობა, აქციები, მანიფესტაციები, ადამიანების დარწმუნება, რომ არჩევნები არის ის გადამწყვეტი მომენტი, როცა რუსული ხელისუფლება უნდა შეიცვალოს ეროვნული ხელისუფლებით.
მადლობა. ირაკლი კუპრაძეს უსმენდით. ელგუჯა ბაგრატიონია ახლა ჩვენთან ერთად, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ბატონო ელგუჯა, რას ნიშნავს სამართალდამცველების ამ დოზით მობილიზება და რატომ იყვნენ დღეს განსაკუთრებულად, შეიძლება ითქვას, რომ აგრესიულები, დაკავებები ძალიან აქტიურად იყო, რა არის ამის მიზეზი? Ну, პირველ რიგში თქვენ ხედავთ უპრეცედენტო რაოდენობა პოლიცია. აი, მთელი დასავლეთ საქართველოს პოლიცია აქ არის. ამ რაოდენობის პოლიცია რამდენი აქცია არ ქონი, არ მინახავს არასოდეს. გარდა ამისა, ძალიან აგრესიულია, ყველა დაკავებული აბსოლუტურად, აი, სემეს ბოლომდე, აი, მაქსიმალურად სემეს და ისე გაიყვანეს ადგილიდან. ამას აკეთებს ერთადერთი რამის გამო ბიზინა ივანიშვილი. პუტინს ასე ამოვნოს, დაანახოს, თუ როგორ უსწორდება საკუთარ ხალხს, როგორ უსწორდება ქართველ ხალხს და ბოდის უხდის და ჩვენ გვჯის ქართველ ხალხს იმისათვის, რომ რამდენიმე დღის წინ აი ეს რუსკი კარავლი აქედან გავაგდეთ. აი ერთადერთ რამეს ემსახურება. ნათლად ჩანს, თუ როგორ ახადა ღირსება ქართველ ხალხს ერთ ერს, რომელიც იყო თავმოყვარე, დღეს გაბანძებული, დაჩმორებული პოლიციის კორდონის ფარგლებით ყველა კომფორტს უქმნის აბსოლუტურად ამ ოკუპანტ რუსებს, ამ არა ტურისტებს, კიდე ერთხელ ვამბობ, ესენი არ არიან ტურისტები, ესენი არიან პირდაპირ შემოსული აგენტები, რომლებიც ასრულებენ პუტინის დავალებას და ამ ყველაფრის კომფორტის შესაქმნელად ბიზინა ივანიშვილი იყენებს სახელმწიფო სამსახურებს. მაგრამ ბიზინა ივანიშვილმა არ იცის, რომ ქართველი ერი ამის საშუალებას არ მისცემს, ხალხი არ მისცემს ამის საშუალებას, სადაც კი მივლენ ესენი. ეხა გავიდნენ ქალაქში, თქვენ ნახეთ, რომ კვერცხის როლით, რა ვიცი, შეურაცხყოფით გავიდნენ და ასე შეურაცხყოფილი წავლენ აქედან და აუცილებლად მოახერხეთ იმას, რომ დღეს ესენი გავყაროთ ისე, როგორც რამდენიმე დღის წინ გავყარეთ რუსი ოკუპანტები. მადლობა ელგუჯა ბაგრატიონს უსმენდით. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ სწორედ ის კადრები, როგორ გამოაცილეს სამართალდამცველებმა კორდონის საშუალებით, უამრავმა სამართალდამცველმა როგორ გამოაცილა მიკროავტობუსები და ავტობუსი რუსეთის მოქალაქეებით სავსე და როგორ დახვდნენ აქციის მონაწილეები მათ. ნადავივესროლე რუსების მანქანას. რა ვიცი, თვითონაც იწვია. თუშე. დაუშვა სიკედან. კიდე დაუშვა. აგრები თან მიწები. დავაი, დაცხეთ, დაცხეთ. ეს შენ ეს დაუშვა. აი. აი, ძაში მოაწევა. გამოიჩინო დავარ, გამოიჩინო. გამოიჩინო. დაუშვა. დაუშვა. აი ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ აქციის კიდევ ერთ მონაწილეს, როგორ აკავებენ. ქალბატონი დააკავეს, როგორც დავინახეთ, ჩატენეს ავტომობილში. ის როგორც გავიგეთ, უკრაინის მოქალაქია და შეგვიძლია ვნახოთ, როგორ გაიყვანეს. პოლიციელებმა მოიყვანეს და ჩვენს თვალწინ დააკავეს. უკრაინის მოქალაქია, როგორც გავიგეთ. ამ აქციაზე უკვე 11 დაკავებულია, შეიძლება ითქვას. მათ შორის არიან სამოქალაქო აქტივისტები, როგორც უკვე ნახეთ, ერთი არის უკრაინის მოქალაქე ქალი, ასევე არის ერთი ქალი ხათუნა ბერიძე, როგორც ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გვითხრა, ისინი დაკავებულები არიან 166 და 173 მუხლებით. როგორც ჩანს, დაკავებულების რაოდენობა კიდევ გაიზრდება. მოქალაქეები რჩებიან ბათუმის პორტთან, აქცია იგეგმება საღამოსაც. თამარ თედიაშვილი გვერდობოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა.